Ahenita mamisata, tatsisata, tatsmindisa, suvisata. Smanuda da vres, ჩვენ წირვაზე წავიკითხეთ ფრაგმენტი მეორე ეპისტოლედან ტიმოთეს მიმართ პავლე მოციქულის. დღეს კვლავ პავლე მოციქული გვესტუმრა. ჩვენც ვესტუმრეთ მას. საოცარია სმანუდა დანო შეხვედრა წმინდანთან. Ai როგორ აქვს ქრისტე მაცხოვარს მოწყობილი ეკლესია, რომ მორწმუნეებს შეუძლია პირა დღეს შეხვდე, პირდაპირ შეხვედრა მოეწყოს წმინდანებთან. Და რა დიდებულია, როდესაც ეს შეხვედრა არის თავ მოციქულთან, პავლესთან. Ai ამიტომ არასოდეს არ უნდა დააგვიანო. Ის ვინც დააგვიანებს და ვერ მოისმენს პავლე მოციქულის ეპისტოლეს, ჩათვალეთ, რომ შეხვედრა არ შეხდა. Აი ამიტომ უნდა ისწრაფოთ. ვისწრაფოთ, რომ სამოციქულოს მოუსწრო და მაშინ ითვლება, რომ პავლე მოციქულთან შეხვედრა მოხდა. Და მაშინ წმინდა გადმოცემით არის ესე. პავლე მოციქული, ან ვისი ეპისტოლეც იკითხება, ნუ ძირითადად როგორც ხედავ, პავლეს იკითხება. Და როდესაც უსმენ იმას, რასაც კითხულობს დიაკვანი ან მღვდელი ან მედავით კითხულობს, ესე იგი სამოციქულოს, ვთქვათ პავლე მოციქულისას, და ისმენ პავლე მოციქული თავის მოსახსენიებელში ჩაქცეთ შენ და ღმერთს აღუვლეს შენთვის ლოცვას. ამიტომ როგორ შეიძლება, რომ ჩვენ აი ეს შანსი გაუშვათ ხელიდან და არ მოვიდეთ ადრე ტაძარში. დიახ, სმანუდა დანო, კვლავ შეხვედრა პავლე მოციქულთან და ის, რაც ჩვენ დღეს წავიკითხეთ, აი სულ ფიქრობდი ამ დღეებში, რომ რა დავარქვი ამას, რა ქვი ამას, რა ვიცი, რა დავარქვი და ყველაფერი შეესაბამება, ყველაფერი სწორია აი ამ მონაკვეთზე, რასაც ვიტყვი. დავარქვი, რომ ეს არის სიყვარულის ჰიმნი, ეს არის მეგობრობის ჰიმნი, ეს არის ამქვეყნიური ცხოვრების, აი პირდაპირ ამქვეყნიური ცხოვრების კრედო, მოხაზვა, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ამქვეყნიურად და როგორ უნდა შევხვდეთ მარადიულ ცხოვრებას. ესე იგი ყველაფერი ამ რამოდენიმე წინადებაში. აი ესეც საოცარია პავლე. Უფრო სწორად, როგორ ყოველთვის ამბობენ წმინდა მამები და ჩვენც გავიმეორებთ, პავლეში ქრისტე ძმანოთა და მოდით მივყვეთ დღევანდელ აი ამ ფრაგმენტს, რაც წავკითხე და თან განმარტოთ. ხოლო შენ ტიმოთე, ესე იგი პავლე მიმართავს, ფრთხილი ყავ ყოველ საშინა. ესე იგი თითქოს არაფერია ძმანოთა დანო, მაგრამ რო დავაკვირდები აი ამ ერთ სიტყვა ფრთხილ, რომელსაც პავლე მოციქული იყენებს, ჩანს მამობრივი სიყვარული ტიმოთესად. ტიმოთე იცი თქვენ, მოაქცია პავლემ და შემდეგ ტიმოთე აღმოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე თავდადებული მორწმუნე და პავლეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მსახური. Ну, ამის გამო პავლეს გამორჩეულად უყვარდა ტიმოთე და აი ამ სიტყვაში ფრთხილი ყავ ჩანს, რომ ფრიად და ძლიერად უყვარს პავლეს ტიმოთე. რატო? იმიტომ რომ აბა, შობლები ამას კარგად გაიგებენ. შვილი რომ იდის სადმე, ყოველთვის ჩვენ ვეუბნებით, რომ ფრთხილად იყავ. აი ამ სიტყვას ფრთხილად ვახსენებ ყოველთვის. რატომ? აი ძვირფას ადამიანს, როდესაც ვაცილებთ ან სადმე მიდის, ან ყოველთვის ვეუბნებით, ფრთხილად იყავით. ესე იგი ეს სიტყვა მიუთითებს იმას, რომ იად უყვარს პავლეს ტიმოთე. აი ამიტომ დავარქვი მე ამას სიყვარულის საგალობელი, სიყვარულის ჰიმნი, რომ როგორ ეფერება პავლე ძმანოთა დანო ტიმოთეს, რა სიყვარულს ამჟღავნებს და არა მარტო ტიმოთეს, როგორც ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ ყველას, ვინც პავლეს მოუსმენს და ცხოვრებაში ატარებს მის წრებს. ეხლა აქ კიდევ ერთი საინტერესო რამ. ყველა
სიტყვა, რომელიც პავლემ წარმოთქვა, არის ახალი აღთქმის ახალი მცნება. ფრთხილ, ფრთხილად იყავ. ეს მცნება არა მარტო ტიმოთეს, არამედ ყველასად. ცოტა ზემოთ, რო წაგვეკითხა ჩვენ, ესე იგი, პავლე მოციქულის, აი ეს ტიმოთეს მიმართ ეპისტოლე, ცოტა ზემოთ პავლე წერს, რომ ძალიან გახშირდა თვალებლობები, არასწორი აზრები, დამახინჯებული ქრისტიანული, დამახინჯებულა ქრისტიანული სწავლება. და მერე მოაბა, ფრთხილად იყავ. ეს არის მცნება არა ტიმოთეს მიმართ მარტო, არამედ ყველას მიმართ. ჩვენც ფრთხილად უნდა ვიყოთ. იმიტომ რომ დღეს განსაკუთრებით ჩვენ ვხედავთ, რომ ქრისტიანობა ერთია, სარწმუნოება ერთია, სწავლება ერთია. პავლე მოციქულმა თქვა, ის რაც ჩვენ გახარეთ, ანუ მართლმადებული სწავლება, ანგელოზიც რომ მოვიდეს და სხვა რამე გითხრა, არ მიიღოთ ის სწავლება. ანგელოზი არ ამბობს თუ ვიღაც ხალხის პირადი აზრები, ან ჯგუფის პირადი აზრები, ნუ ათასი რამ იდეოლოგია, ათასი სხვა სარწმუნოება, ათასი აზრია, თვით მართლმადებლობასაც კი ზოგჯერ წარმოაჩენენ სულ სხვანაირად და ატყუებენ ხალხს, აი ასია, ისია და ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად. ეს არის მცნება ახალი აღთქმისა, თორე დავკარგავთ ყველაზე მთავარს, ჭეშმარიტ სარწმუნებას და მაშინ დავკარგავთ კიდევაც უკვე ყველაფერს, რაც კი სულიერია და რაც ყველაზე მთავარი პარადიული ნეტარი ცხოვრება. მეორე, რასაც ეუნება, ძვირსა იხილვე, ძველი ქართულია, რაც ნიშნავს და ასევე ახალი მცნები, ახალი აღთქმის ახალი მცნება, ჭირნი მოითმინეო, ჭირთა მოთმენა. ეს ერთ-ერთი დიდებული მცნება ახალი აღთქმის, ჭირთა თმენა და მაცხოვარიც გახსოვთ სახარებაში, ვინაც დაითმინოს სრულიად, იგი ცხონდეს. ახლა თუ შენ რაღაც გარკვეულ პერიოდს დაითმენ და მე აიშვებ, მომბეს და უკვე აღარ მიდა და აუშვებ, მაშინ აღარ გამო, ყველაფერს ხალში ჩაყრი, ამიტომ ამბობს მაცხოვარი, რას ბოლომდე მოითმენ და ვინც ბოლომდე მოითმინოს, იგი ცხონდეს. და კიდევ ერთი, საქმე ქმენ მახარებელისა. ნახე, სამ სიტყვას ამბობს თითქმის და მეოთხესაც და სულ ყველაფერი მცნება ახალი აღთქმისა, ზმანო და დამ. ამ ღვთაებრივ კაცს რა გამოსდიოდა პირიდან, სული წმინდა გამოსდიოდა, იმიტომ არის ესეთი სასაუბრო, იმიტომ არის ესეთი ყოველი სიტყვა დასაჭერი და გულში და გონებაში ჩასაჭედი. ესე იგი, ეს რაღა მცნება იკითხავ თქვენ, საქმე ქმენ მახარებელისა. ეს მარტო ტიმოთეს არ ეკუთვნის, ტიმოთე იყო ეპისკოპოსი, ტიმოთე კი იყო სამღვდელო სასულიერო პირი, მაგრამ მას მარტო, ესე იგი, მახარებლის საქმე მას არ ეკუთვნოდა, ეს ყველა ერისკაც ყოველ ფენგანს ეკუთვნის. რით შეიძლება ჩვენ მახარებლის საქმე გავაკეთოთ ოჯახში, მეზობლებში, სამსახურში, უცნობებში, ნაცნობებში, მეგობრობებში, ვიქადაგოთ ქრისტე. არა მარტო სიტყვით, არამედ საქმით. მაგალითად, როგორც კი ის არაეკლესიური, აღარ ვამბობ, არა საერთოდ არაქრისტიანი, დაინახავს იმ ადამიანისგან, ვინც ეკლესიურად ცხოვრობს, რაიმე ნაკს, ან დაინახავს რაიმე ცუდ მოქმედებას, ცოდვიან მოქმედებას, იმ წამსვე უნდება, რომ შენ რა ქრისტიანი ხარ, შენ რა ეკლესიური ხარ. ესე იგი, ჩვენ იმ შემთხვევაში, თუ რამე დავაშავებ იმ წარმართებში და არა ეკლესიურებში, მათ წინ ჩვენ არა მახარებულ საქმეს, არამედ მაცდუნებელ საქმეს ვიქმთ. ხოლო თუ ჩვენ იმ მოყვას, იმ მეზობელს, იმ მეგობარს დავეხმარებით, მოწალებით დავეხმარებით, ფიზიკურად დავეხმარებით, მოხუცი იქნება დავეხმარებით, იმა ოიცის, ყველაფერი იცის, რომ ჩვენ ეკლესიაში დავდივართ, მაშინ ის არაეკლესიური მოხუცი იტყვის, რომ ნახავ, რომ ზმნის ჩამოდის და ჩამოიყანან მიაგბარგი და დაეხმარები მიდა, რამე სიკეთეს გაუკეთებ, იმას გაუხარდება და უკვე თითქმის მოქცეულია, ის უკვე სიმპატიით არის ის ეკლესიისად, იმიტომ რომ სიმპატიით არის შენ დამი. აი ესე სასწაული რამ არის, ძმანო და დანო, ესე იგი, საქმე ქმენ მახარებელისაო და ესე უნდა ვიქმოდეთ ჩვენ და აი ამ ცნების აღსრულება გამოგვიდგა. შემდეგ
სახურება ისენი კეთილად აღასრულე. ეს ახლა პირდაპირ უნდა ისეკუთვნის მართალი კითხვა. მაგრამ შეიძლება ერის კაცსაც ვიგულისხმო. შენი საქმე, ტიმოთეს საქმე რა იყო? სამდელო, ესე იგი, დამოძღვრა, წირვის ჩატარება, აღსარების მიღება, ზიარება, დამოძღვრა ერის. აი ეს თავი ყველაზე და აი ესო კეთილად აღასრულე. ესე იგი, თუ მკეთილად რატო ეუნება და პატიოსნა რატო ეუნება? იმიტომ რომ თუ მდები ძმანო და და მერტმა დაიფაროს, ჩავარდა მძიმე ცოდვაში და თუ მდები მძიმე ცოდვაში ვარდება სულ მუდამ და არც უნდა რომ თავი დაანებოს და ესე აღასრულებს თავის სახურებას, ის არის ასე ვთქვათ ნულია იმის ფასი. მარილი რო განხარდება, აი ფიზიკურად გარეგულად შეიძლება მარილია ისე, მაგრამ აღარ ამარილებს, აი ესე ემართება სამღვდელოს ზვანო და დანო. ამიტომ ეს დიდი ტრაგედია და ამიტომ ეუნება რომ კეთილა აღასრულო, ესე იგი კეთილა და პატიოსნად უნდა აღასრულოს სამღვდელო თავის საქმე. თორე დააბრკოლებს ბევრს და რაც თავარია მას აღარ ექნება სულიერი ძალები რომ მართოს ბრევლი და მართოს თავის სულიერი ცხოვრება. ხოლო ერის კაცზე ეს ცნება შეიძლება ასე გადავიტანოთ, იგივე ყველას თავის პროფესია, ხო? ზოგი ექიმია, ზოგი მშენებელია და ასე შემდეგ. აი ისეც ყველაფერი ქრისტიანმა რა პროფესიაში ხარ, კეთილად, ანუ პატიოსნად უნდა მართო. აუცილებლად. ნახეთ ზმანო და დანო შემდეგ რას ამბობს პავლე. რამე თუ მეაც ესე რა შევიწირვი და ჟამი იგი მოქცევისა ჩემისა მოიწია. რასასაული სიტყვებია ძმანო და დანო. ჩვენ აი ჩვენი პირდაპირ ეს სიტყვები არის და შემდეგი არის სარკე ჩვენი სულიერი ცხოვრებისა. პავლე ამბობს რომ ჩემი ცხოვრები სამკვეთლიური ცხოვრების ჟამი ტარდებაო და უნდა წავიდეო, ესე გარდაცვალების დღე ახლოვდებაო. მოახლოვდაო, თქვენ იცით, ბევრწმინდას ჰქონია გამოცხადება და შინაგანად იცოდნენ უკვე რომელ დღეს წავიდოდნენ ამ ქვეყნიდან. ესეთები იყვნენ ეპიფანე კვიპრელი, იოანე ოქროპირი, ბასილი დიდი და ნუ უამრავი ძველიც შუა საუკუნეების და თანამედროვე მამებიც კი. ისი ხასტი გახსოვს თქვენ ერთ-ერთი ათონის თაზე რომ ეუწყა ღვთისგან, იოსების ხასტი ეუწყა ღვთისგან გარდაცვალება, რა საოცარი აღწერა მისი გარდაცვალება, გახსოვთ ალბათ რომ მან გამოაცხადა მონასტერში რომ მზე რო ჩავალ, აი როგორც ჩავალ მანამდე, სანამ მზე ჩავა მან გარდავიცვლებიო და მზე უკვე მიიწვერა, თუ გახსოვთ ეს მისი ცხოვრება და ესე იგი რაღაც წუთები დარჩა და ისე ცოცხალია და ანერვიულდა, ეს იყო ბოლო ბრძოლა, ესე იგი აუწყა უფალმა, მაგრამ და აი მზე უნდა ჩასულიყო და გარდაიცვალა. ესე იგი თუ ის წმინდანები დიდი, რა თქმა უნდა, უდიდესი წმინდანები მა წმინდანებს ეუწყა თავის, რა თქმა უნდა, პავლე მოციქულს აუწყებდა უფალი რა დღეს გავიდოდა. და აი ამას, როდესაც ტიმოთეს წერს, პავლემ უკვე იცის რა დროს გავა. მოწევლულ არსო, ესე იგი მალია უკვე ჩემი აღსასრულის დღეო, მაგრამ ამას წება პავლე, როგორც ხედავ, დიდი სიხარული ძმანო და დანო. ჩვენ ამ ქვეყნიურ ცხოვრებას ჩვენ უწოდებთ, სიმბოლურად შეიძლება უწოდოთ ცხოვრებისეული, ასე ვთქვათ, მოგზაურობა. და ეს მოგზაურობა მართალია ძალიან საინტერესოა, მაგრამ 1000 ფათერაკებით სავსე და დიდი გაჭირვებით სავსე. ჩვენ ეს გამოვიცდია ქართველებს განსაკუთრებით, იცით თქვენ ეს 20 წელია განსაკუთრებით, რა გაჭირვებაში არ ყოფილა ქართველი კაცი, რა პრობლემა არ დამდგარა მის წინაშე და სასახელოდ ალბათ უნდა იყვას, რომ ქართველები წინვალეთ ართმევენ თავს და ზუსტად პავლესეული სული, პავლესეული დიდი შემართებით რა გააკეთა ქართველმა კაცმა, საზღვარგარეთ წავიდა, იქ იმუშავა, დედამ შვილები მიატოვა, წავიდა, ერთი დედა რომელიც ვთქვათ ამერიკაშია თუ სხვა ქვეყანაში 4-5 ოჯახს ინახავს და აი ამ გაჭირების პერიოდში ესე იყო ქართველმა კაცმა თუ კანმა
Amona, sașoale ba maiți, ar gacerda, ar da ara parhmali, ar șezdga, da, imediat de ase, la masat, moitana, dremandel, dremde, es, schoureba, gahso, talbat, elam nahed, America, șukiro, chakra, hutitruti, da, rogor daibna, ishalhi, radreșivo, luarconda, sulireva, tina, mohne, daihox, da, șukis, chakrova, cartozga, ukuse, va, da, so, ce e, hoda, rasvam. Uamravi problema, ce înținași, economii uri, zog samsahuri arac, zog sra problema arac, maga. Ertetii, cuela zem tavari problema, romelii, cuela adamia saps, cuela cuenta gan saps, asetucat, alepșit iară, nu problema, magra, problema agara, oca cristiani har, esari sikti, cueni, ampehnidan, asulis, jam. E simdena didi ramari, zmanu da danuro, tel kacobrio, elas, vinc ginda iusis, morcune, ara morcune, elas dida datu heps, magali tak Nobels, Nobeli, koga idia, Nobelis premier, Nobel, si cocleš jugem, tariho, imdena tešino da kuboši arga cocclebuli. E se gai, gasula, am pehni da problema, gasula, am pehni da gasuli, gasula ze pikrop sadamiani, rogor gava rana i rado. Da mas, igi, pikrop daro, ai rogavalo meo, daro mog tebio, vai meo, i hovari, e se čem trebi, met ma hvela da i paros. Da, pikrop da, i karga o cocde, kubošio da imde na cudati, go uve mutari, o kad si cocali imo, maga mutari. Da da ce sa, uzarmazari taha, agar mahsus magra, nu, idi tak. Agar sa tkva, sitpazu ambo, če ne buram, nahevar milioni, lari roi posta, da ce sa, im ispris, im kac ispris, vinc me, venec gada mixni, se se giro mog te boda. Unda, da je fixire bine, nam bila tru, on tari boda, se vena gada je saru, arga co tkva buli po guboši. E se gamit rami da tkva. Adamiani, stuis, pela stuis, e sari didi problema. Rogor gahval am pehni. Elastus. Zogi amaze pikrop, zogi ar pikrop. Vici ar pikrop. Eseț, damadasturebelie imaze, rom pikrops. Imitor, imitom ar pikrops. Rom eșinia zusta da pikrops imaz. Da, aici manu da danu israț elas problema. Ho? Zogi, zog si bereși gahsende de sakit. Es elas problema. Romari, nahet rogor vizvitaș, paulenoci. Siharuli, da tkva unda čuje, neharo, mertma da i paro zrame avantkohoba, kondes, vinšek teba ama siharuli. Intoro iz vici tis avantkohoba, da ačkareps, miahlebas, gardacualebas, ho, da amistu iz arieti tragedija, da amitom, ake da ča čuje, da, suliere bicua, na paule, gai go, upliz garo, unda ga vides, siharuli da uckreps, timotez da, tem soplio sa, srogoc, predat čuje, Ise uharia Pavles gasla, nahet agdzele Pavle mociculi. Hvatsli ketili bomi hvatsebies. Martla cera hvatsli konda Pavles sastauli, sba jahmi srulebies. Sartmuleba dami marhaus. Ami eritgan bimeli sme si martli sa igi gvirvini, romeli momce sme upalman, mazdre sa šina. Martalman mam sađulman, ara holotu me, Aramet overta, romelta sheiqvares gamochinebai mis. Ai zmanu da dam. Pavle kho vasavlis qelaps. Pavle kho gadagvitsqida ekonomiuri sakitqi. Rodesats gvitkhra chven araperi makus da qelaperi gvaks. Esegi araperi gvaks da qelaperi gvaks. Ai es marto, gonebashi ro chaichedo, tserili ro gaakra sakhshi da martelats ekonomiuri problema ro daitsheba. Ai marto tsaitit, araperi gvakus da qelaperi gvakus. Problema moxsni. Avlem ramdeni rame moxsna da ai es tavari erteti problema romelits me dges ek ak avghnishne. Ai es es ra lamazat moxsna da gvitkhra Pavle moxikuma. Ra lamazat moxikhazat zmano da dano. Da gvitkhra da gvačvena ro, roca dadgeba žami, gasuli sa, esegi siharuli tunda šepti amas, ovond, ovond, ratkva unda, ara sodvi, za šeuna nijeblat, ara metu elaperi unda konde sasule. Pocale bi sakme, šena neba im sodvi, da se šete pro iko šina ganat, sori da martali.
ასე რომ ზმანო და დანო ავლე მოციქულმა რაც კი რა პრობლემა არსებობდა აი ეს ბოლო პრობლემა რაც არის გასვლა ამ ქვეყნიდან ესეც ლამაზად და კარგად გადაწყვიტა ლამაზად და კარგად მოგვიგვარა და ღმერთმა დიდხანს გვაცოცხლოს ყველა და მაგრამ როცა იქნება დრო ამისა ჩვენ აი ეს ადგილი უნდა წავიკითხოთ თუ დაგვავიწყდება და ძალიან გავძლიერდებით ძალიან გავძლიერდებით და მივე მსგავსოთ პავლეს ძმანო და დანო ყველაფერში და ამ საკითხში მე დავამთავრე დღევანდელი ხადაგება უბრალოდ მინდა რომ აი ესე დავასრულო რომ ძმანო და დანო იმდენად მნიშვნელოვანია სულიერ ცხოვრებაში პავლე მოციქულის ეპისტოლეები რომ აუცილებლად უნდა გამონახოთ დრო ავიღოთ რეულები ბლოკნოტები მოვიმართოთ საწერ კალამები და როცა თავისუფალი დრო გვექნება დავჯდეთ და წავიკითხოთ პავლე მოციქულის ესე იგი ეპისტოლეები და ის რაც ჯერ შენ მოგეწონება შენით უნდა ამოწერო აი რაც მოგეწონება, მაგრამ ის ყველაფერი მოგეწონება, რასაც ვერ გაიგებ, უნდა იკითხო ციგნებში, განმარტებით ციგნებში, ასე და ეს ძალიან დაგვეხმარება ჩვენ, როგორც სულიერ, ისე ყოფით ცხოვრებაში ძმანო და დანო. და არ დაგავიწყდეთ, რომ პავლე მოციქული, რომელიც იკითხავს, ესე იგი მოკითხვას არ ქმნ, მომიკითხეთო პრისკილა, აკვილა და ჩამოთვლის იმ მოწუნებს, ვინც მის გვერდით იდგნენ და ვინც ქრისტიანულად ეკლესიურად ცხოვრობდნენ. არ დაგავიწყდეთ ძმანო და დანო რომ ეს მოკითხვა გაიზრდება არ არის მარტო შეზღუდული მარტო რომელთა ეპისტოლეში ვისაც იხსენებს იმათ არ იხსენებს პავლე გაიზრდება და ეს იქნება შენ შენ გიორგი დავითი ელენე თამარი ყველა ვინც კი წაიკითხავს პავლე მოციქულის ეპისტოლებს და ვინც ცხოვრებაში გაატარებს მას არ დაგავიწყდეთ რომ პავლე ყველა ვინც კითხულობს მის ეპისტოლეებს პავლე არის უხილავად იმასთან და ეხმარება მას აუცილებლად ეხმარება მას დაგლოცოთ და გაკეთოთ